მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ნიქსო და დღეს ისევ მე გავაგრძელებ მილიონის შოვნას. თუ მოგეწონთ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიცეთ და გააქტიურეთ ზარის ხილაკი. ეს მანქანა არის, რომელიც წინა ვიდეოში ვიყიდე. ძალიან კაი ისა ხმა აქვს, კაი მანქანა არის და დღევანდელ ვიდეოში ვაპირებ ცოტა ბოლომდე ფული ავაგროვო და ეს მანქანა გავაკეთო. და ცოტა გავატაროთ ეს მანქანა ეხლა ჩვენ ავტო და შემდეგ დაურეკავთ ჯუმბერას, რომ დავალება მოგვცეს და რამე რომე. მე კიდე გუშინმა ვიდეო მოაგროვა ძალიან დიდი გამახმაურება და ძალიან დიდი მადლობა, მომემატა 5 გამომწერი და ამისთვისაც მადლობა. ვაიმე ვერ დავიმორჩილე. არა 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 არა. ფუ შენ დავამტვრით. კაი. ჯუმბერ როგორ ხარ? რავი, კარგად. ეხა კიდე გირეკავ რა, იმის მუშაობა მინდა რამე დავალება ხო გაქვს ჩემთვის? კი, როგორ არა, ავტობანზე ისევ ავტობანზე ამჯერად არ შემესლება, ისევ ავტობანზე უნდა გაიარო 5 კილომეტრი და ჩაგირიცხავ 20,000 დოლარს. კარგი, მადლობა. კი, ჯუმბერა მაგარი კაცია მეგობრებო, ეგრევე გაგვიძრო დავალება. ეხა ავტობანზე გავიდეთ ჩვენ. მარე ესეც გავტესტოთ. დავაი გავაწვევ მანქანას. 100 ეგრევე ბიჭო, რა გიჟი მანქანა არის. დავაი მიდი. ოპა 160, აა მანქანებმა დაიწიეთ. აქ გავძვერი, უცებ. არა გაჭედა, გაჭედა. არა არ მოსრიალდე, კაია. 200. გუშინ ბოლომდე არ გაგვიწურია ეს მანქანა. არ გაჭედო, არ გაჭედო! ვაიმე! 5000 დოლარი ვიშოვეთ მეგობრებო, რანაირად, ე? ეს არ ვიცოდი მართლა, ოღონდ. 11,000 მანქანა, კაია, კაია. დავაი თავიდან. აი, ეხა დავბრუნდეთ. თავიდან გავა. ოპა, რა დრიფტიც შეძლებია ამ მანქანას, მეგობრებო ვაიმე, რა კარგად დრიფტავს. აი, წავედით. მეგობრებო, თქვენ არ დგამთ ვიდეოს, დალაიქეთ, პახის გამოწერა, ზარის გააქტიურება და ახლა კი გავაწვევით ამ მანქანას 100, 170, 180, რას დაქრის ეს მანქანა? კაი, ქალაქში მოვედით. მეგობრებო, ჯუმბერამ ჩაგვირიცხა 20,000 დოლარი და ანგარიშზე გვაქვს 31,000. ჩვენ მივიდეთ სახელოსნოში და არა, სხვა სახელოსნოში სანამ იმას ვიპოვი, რა ქვია, იმას. ხელოსანს ეს მანქანა დავატუნინგოთ უცებ, ფერი რამე შევუსვალოთ, თან გასაკეთებელი მაქვს. აქ შევიდეთ და გავაკეთოთ, აბა. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი მანქანა გამოვიდა. გიჟი, შავი შავში ჩაბრული შუშებით და ეხლა კი გავტესტოთ. ამ ავტობანზე გავიდეთ. მეგობრებო, თქვენ ისევ შეგახსენებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რადგან არ გამოგცეთ ჩემი ახალი დადებული ვიდეოები და წადით. წავედით ავტობანზე. აი, დავრეკეთ ჯუმბერას. ჯუმბერ, როგორ ხარ? რავი, კარგად. დავალება მინდა ისევ. და რა დავალებები გაქვს რომ მითხრა. ის ზუსტად ეხლა ვეძებდი იმის ვინც შეასრულებდა და ეხლა დამერეკე შენ. ქალაქში უნდა ფეხით უნდა გაიარო 4 კილომეტრი და ჩაგირიცხავ 30,000 დოლარს. კარგია, კარგია, ნებისმიერ ადგილას, ხო? კი. მადლობა. ოპა, ჯუმბერამაც ეგრევე გაგვიძრო დავალება, როგორც მივხვდით, უნდა გავიარო, ანუ და წავედით აბა, ეხლა მივიდივართ 4 კილომეტრს. მეგობრებო, 4 კილომეტრს გავირბენ და დაგებრუნებით, რომ ძალიან დიდ დროს წაიღებს. მოკლედ მეგობრებო, ავიყვანე ეს მანქანა, ჩემი ძველი მანქანა, ის ჩემი მეორე მანქანა დავტოვე სახერხოსნოში გასაკეთებლად და გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში. თუ მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ახლა დაგემშვიდობებით.